Америки შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა 19 აპრილს საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის შესახებ დასკვნა გამოაქვეყნა, რომელიც ჟურნალისტებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ წარუდგინა. თემაზე დღეს ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ხურცია მუშაობდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. 2012 წლის განმავლობაში ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად პატიმრების წინასწარი დაკავების იზოლატორში მყოფი პირებისა და სხვა ადამიანების წამება და მათდამი არასათანადო მოპყრობა დასახელდა. ეს ყველა შეიძლება ითქვას ის მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელიც 2012 წელს იყო საკმაოდ აქტუალური და სამოქალაქო საზოგადოების პროტესტის საგანიც იყო. ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ ვართ ძალიან კმაყოფილი, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში აისახება ის პრობლემები, რაზეც სამოქალაქო სექტორი წელს განმავლობაში საუბრობს და ბუნებრივია ეს პრიორიტეტები და პრობლემური საკითხები ძალიან სწორად არის დასმული. უნდა ითქვას, რომ არჩევნების შემდეგ გარკვეული გაუმჯობესება რამდენიმე მიმართულებით შეიძლება შეინიშნოს, განსაკუთრებით ციხეებთან მიმართებაში. ჩვენ დავდიოდით და ეხლაც დავდივარ ციხეებში და უნდა ითქვას, რომ ის მასშტაბური წამება და არადამდენი მოპყრობის ფაქტები, რაც მანამდე იყო, ეხლა არ შეინიშნება საბედნიეროდ. პრობლემებს შორის დოკუმენტში ასევე საუბარია სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის არარსებობაზე და წინასაარჩევნო პერიოდში არსებულ დარღვევებზე. ციტატა სტატიიდან: საარჩევნო კამპანიის პერიოდში მოხდა პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების არაერთი აქტივისტის მხარდამჭერისა თუ მათი ოჯახის წევრების დაპატიმრება. საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ აღიარება იმისი, რომ ქვეყანაში იყო წამება, ქვეყანაში იყო პოლიტიკური ნიშნით დევნა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს კიდევ ძველი ხელისუფლება ცდილობს დასავლეთში შექმნას იმისი იმიჯი, რომ თითქოს და ეს ხელისუფლება არ ახდენდა პოლიტიკურ დევნას, თითქოს და აქ ყველაფერი დემოკრატიულად ვითარდებოდა და ცდილობს ისე მხარდაჭერა მოიპოვოს, ამ ყალბი პიარით მხარდაჭერა მოიპოვოს დასავლეთის. ამას გარდა ანგარიში ნათქვამია, რომ იზღუდებოდა თავისუფალი მედიის ხელმისაწვდომობა. კერძოდ საუბარია Global TV-ის 70,000-მდე სატელიტურ თებშსა და ტელეკომპანია Maestro-ს 10,000 სატელიტურ თებშზე, რომელიც მაშინდელმა მთავრობამ დააყადაღა. თუმცა ის, რომ მედია იზღუდებოდა, არ იზიარებს მაშინდელი ხელისუფლების წევრი დავით დარჩიაშვილი. რაც შეეხება საარჩევნო პროცესს და მედიის მოქმედებას, გარწმუნებთ, რომ რეგიონში ერთ-ერთი სანიმუშო იყო საქართველო. მე არ ვიძახი მსოფლიო მასშტაბით და ვთქვათ ნორვეგიას ნუ შევადარებთ, სულ სხვა ვითარებაა იქ. მაგრამ ეს იყო მზარდი დემოკრატიული ტრადიციების მქონე საზოგადოება თავის მედია კომპონენტით და საარჩევნო კომპონენტით და სხვაგვარად გარწმუნებთ, რომ ის პარტია, რომელმაც დააფუძნა მეცხრე არხი, ვერ გამოიმარჯვებდა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში დღეს ჟურნალისტებს სწორედ სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ წარუდგინა. მას ანგარიში შეფასებისას მან აღნიშნა, რომ სწორედ სახელმწიფო ლიდერებს ძალუძთ დაიცვან ადამიანის უფლებები. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ხურცია გვერთვებოდა. მადლობა თამუნა.